ჩემი არ ვიროა და ჩემი ცხოვრება ალბათ 100000 ჯერ რა ნახავდი. ჩემი მხარე ამ დავაბადე კახეთის კახეთში ძალიან მიყვარს ეს მხარე. ეს ადამიანების არაჩვეულებრივი ადამიანები, არაჩვეულებრივი სმენელი და ყოველთვის სიხარულით მოვდივარ, როცა ჩამოვდივარ. და ყოველთვის სიხარულით მოვდივარ, როცა თავაზობენ აქ კონცერტს და არ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ძალიან დიდი და ესეთი სასიამოვნო პოზიტივი მოდის თელაველი მსმენელისგან. მე მიყვარს თელავი, თელაველი. კაცნიც ცერტის პროდიუსერი გახლავართ მე. თქვენ აქ იყავით და ნახეთ როგორი მაყოფილი არის საზოგადოება იმ გონისწებით რაც ჩატარდა. ეს კონცერტი თელაველებს და არამარტო თელაველებს აჩუქათ. ჩვენთვის უსავ აჩუქათ ჩვენთვის უსაყვარლეს ადამიანმა, ბატონმა შოთა დემინაშვილმა. ეგრეთ წოდებულმა ლეკი ბაბუამ. გაუხალისათ ახალგაზრდებს და არამატ დევანდელი საღამო და სასტუმრო ძველი თელავი და კომპანია ბუნებრივი აირი არიან გონისწების და სპონსორები. დიდი მადლობა თითოეულ ადამიანს. დიდი მადლობა თქვენს გაზეთს და ახეთში გამომავალ პრესას.